Ne var? რა გინდა? ქალბატონო ნევა, ჩვენ ყველაფერი მოვაგვარეთ, მაგრამ შენი შეყვარებული, იცი, შენი შეყვარებული. Ne sevgilisi ya? ვინ შეყვარებული? ჩემი შეყვარებული ვინ არის? ალფ ქარახუნზე ვამბობ. ჩემგან თავი შორს დაიჭიროს. იმ თავხედი ინსპექტორის გამო ორივე გადაიხდით. Korhan Bey muhasebeci geldi. ბატონო ქორჰან, ბუღალტერი მოვიდა. Al odaya. ჩემს კაბინეტში შემოვიდეს. Müftüş işine kadar გავიგოთ რა გველოდება. bir öğrenelim. Tamam efendim. კარგი ბატონო. Lan bugün დღეს დასასრული არაა. Alo Korhan Bey. დიახ, ბატონო ქორჰან. Emir Karaun. ემირ ქარახუნი ვარ. Araçların durumuyla ilgili ტრანსპორტის მდგომარეობის გასარკვევად გირეკავთ. შეიძლება მოწმობა მივიღოთ? Durumu gayet iyi Emir Bey. Depodalar son kontrolü. შეიძლება? Güzel. İşlemleri ჩემი hızlandırmanız ინფორმაციით gerekir. ყველაფერი კარგადაა ბატონო ემირ. საწყობშია. Araçları görmem ბოლო gerekiyor. კონტროლს გადიან. ჩვენი ერია, პროცესი უნდა დავაჩქაროთ. Ben size zamanı bildiririm. ამასთან დაკავშირებით ტრანსპორტი უნდა ვნახო. Rana. რანა? Buyurun Emir Bey. გისმენთ ბატონო ემირ. Sana iş piyasadaki ბაზრის ყველა alıcıların კლიენტის სია გამოგიგზავნე. Bana bir an evvel შეიძლება რაც შეიძლება მალე ყველასთან შეხვედრა მოაწყო. Hepsiyle mi? ყველასთან ბატონო ემირ. დიახ, ყველასთან. Ha, yalnız და ეჯერ კომპანიაში ამის შესახებ არავინ იცოდეს, კარგი? Peki Emir Bey, siz nasıl isterseniz. კარგით. როგორც იტყვით ბატონო ემირ. Korhan'ı siz mi ihbar ettiniz? ქორჰანს თქვენ უჩივლეთ? Seni mi aradı o pis? იმ ნაძირალამ შენ დაგირეკა? O adam მისმინეთ çok ბატონო ალპ, ძალიან საშიშია. ვალდებული ვარ შვილი დავიცვა. ვფიქრობდი რომ ყველაფერი თავის ადგილას დადგა. ყველაფერს სახლიდან იწყებთ. აიალი ყოველ ღამე მის გამო კოშმარებს ხედავს. Neva bak. ნევა, მისმინე? Bu Korhan için ქორჰანისთვის გაფრთხილება იყო, კარგი? Eğer inat მინდა edersen, მიხვდეს რას ვიზამ თუ თავისას დაიჟინებს. Hem sen bilmiyorsun. როგორც ჩანს არ იცი. Restoranın თავისი ხალხი რესტორანში გამოგზავნა. Aklınca beni gözet. ფიქრობს მithვალთვალებს. Yok. არა. Aynı şeyleri ამას კიდევ ერთხელ ვერ გადავიტან. ჩემი შვილი განსაკუთრებით. სიტყვა მივეცი რომ მაღარ Tamam. კარგი. Tamam sen კარგი, ამაზე არ ეფიქრო, კარგი? Ne sana არ შენ, ne kızına. არც შვილს. Korhan hiçbir şey ქორხანი yapmaz. არაფერს გიზამთ. Yaptırmayacağım. ნებას არ მივცემ. Tamam buna izin გაიგე? vermeyeceğim. ნებას არ მივცემ. Hadi წამოდი, çıkalım artık. წავედით. Gel. წავედით. Nergis bak. ნერგის შეხედე. ალპმა რა ლამაზად გააკეთა. Gördün mü kocaman. ხედავ? უზარმაზარია. Aa. Siz თქვენ tanışıyor muyuz? ერთმანეთს ვიცნობთ? Yani sizi ნუთუ ვინმე tanımaya არ var გიცნობთ? canım. Açılış gecesinden გახსნის ღამის შემდეგ Malum ortalığı birbirine ისეთი სკანდალი მოაწყვეთ. ნერგის, თანამედროვე ახალგაზრდების მეხსიერება ძალიან ძლიერია, თუმცა ზრდილობა საკმარისი არ არის. Çekil kızım. გაიწიე შვილო. თქვენი მიღება გვსურს. მაგრამ სამწუხაროდ, Maalesef. სამწუხაროდ, დეიდა სეილან? Berk'cim. ბერკ, Siz tanışıyor ერთმანეთს musunuz? იცნობთ? გონჯა, ნუ ლაპარაკობ, საქმეს მიხედე. Buyurun, buyurun, buyurun. მიდი, მიდი, გთხოვ. Belki sen beni burada ნერგის, აქ დამელოდე. Bir şey ikram edelim. გაგიმასპინძლდებით, კეთილი იყოს მობრძანება, გთხოვთ. Ya kusura bakmayın bu arada Alp უკაცრავად. ალფა აქ არაა, მაგრამ მალე მოვა. კარგად ხარ, დეიდა სეილან? პრობლემა ხომ არაა? İyiyim, iyiyim Berk'cim. კარგად ვარ. სინამდვილეში მოხარულიც ვარ, რომ ალფი აქ არ არის. შენთან ლაპარაკი მინდოდა. ჩემთან? Evet. Bak ჰა, Berk'cim. მისმინე ბერკ, ბავშვობიდან გიცნობ და ძალიან მიყვარხარ. ხედავ, რომ ერთადერთი მეგობარი ხარ, რომელსაც ალფი ყველაფერს უზიარებს. En yakın dostun sırdaşısın. Alp de benim için. როგორც ალფი ჩემთვის. Berk ben Alp için çok ბერკ, ალფზე ძალიან ვნერვიულობ. Niye Seylan teyze? რატომ დეიდა სეილან? Şöyle მთელი ცხოვრება შეცდომებს ვუშვებდი, იცი? biliyorsun. მათზე პასუხისგება ალფს უწევდა. Bedelini de hep Alp ödedi. Seylan teyze. დეიდა სეილან, უკვე ყველაფერი წარსულში დარჩა. კარგი არავისთვის არაა, რომ ამაზე ფიქრობ. დაივიწყე, ალფს მართლა ძალიან უყვარხარ. გთხოვ, წარსულზე ფიქრს შეეშვი. Artık boş ver. ძალიან გთხოვ, დაივიწყე. İşte bu yüzden ვიცი, ამიტომ ნერვიულობ. არ მინდა ჩემს გამოსაჯამრთელებლად რამეში გაებას. Olmadık işlere kalkışmasını მშვიდად საერთოდ არ ვარ. Bak benim içim hiç ის და გოგო სახელად ნევა. რაღაცას მიმალავენ. Benden bir şeyler ვიცი. saklıyorlar bunlar. Bak მეტყვი ben მათ შორის რა ხდება. Onların arasında ne var söyleyeceksin bana. Seyran teyze. დედა სეირან, ალფი არაფერს გიმალავს, საიდან მოიტანე? თუ ღმერთი გცამს, მსგავსი არაფერია. ბერკ, თუ რამე უნდა ვიცოდე, გთხოვ მითხარი. Aşk olsun Seyran. რას ამბობ დეიდა სეილან? შეხედე, ალფიც მოვიდა, შეხედე? შეხედე. Anne. დედა? Ne işin var აქ senin? რას აკეთებ? დეიდა სეილანმა პატარა სიურპრიზი მოგვიწყო. Hoş geldiniz Seylan Hanım. კეთილი იყოს მობრძანება ქალბატონო სეილან. გამარჯობა ნევა. Biz benim daha დედა, წამომყევი. Hem sen de daha rahat შენც უფრო მშვიდად იქნები. Olur. Gel. კარგი. წამოდი. Görüşürüz. შევხვდებით ბავშვებო. შეხვედრამდე. Bu ha? ეს ნიშნავს, რომ არ ვიცოდი, რომ ეს დისკი გქონდა. 80'lerde ალბომი, რომელიც 80-იან წლებში გამოვუშვი. ფიქრობ, რომ წარსული წარსულში რჩება. მაგრამ შენთან ცხოვრებას აგრძელებს. სეილან სორგუნ. Evin çok güzelmiş. ძალიან ლამაზი სახლი გაქვს, მაგრამ Ama მაგრამ Ama sanki მაგრამ bir şey თითქოს რაღაც აკლია. işten güçten სამსახურის გამო დრო არ მაქვს. Çok ilgilenemedim. ბინაზე ვერ ვიზრუნე. Öyle bir şey არა, değil. ის არ არის რისი თქმაც მინდა. თითქოს აქ ქალის სითბო აკლია. Ben içecek bir şeyler დასალევს getireyim მოვიტან, istersen დედა. anne. Sen rahat შენ ol. მოეწყვე. Berk Bey, sizden bir şey rica ბატონო edebilir ბერკ, miyim? შეიძლება რაღაც გთხოვოთ. Biliyorsunuz, bu იცით işi რომ biz ჩვენ, Alp Bey de ben მეც და de ბატონი ალფიც ამას sevdiğimiz insanlar ჩვენი için ახლობლებისთვის ვაკეთებთ. Farkındayım Neva, მესმის ნევა, მესმის. İkiniz de bunun არ neye ფიქრობ, mal სადამდე olacağını შეიძლება მიგვიყვანოთ. არ ითვალისწინებთ, რომ შეიძლება გისოსებს მიღმა მოხვდეთ. Her şeyi sevdiğimiz ჩვენი საყვარელი insanlar uğruna ადამიანებისთვის göze alıyoruz. ვრისკავთ ბატონო ბერკ. Bu formaliteye ქორწინებაზე gitme არც იუმურმა და Yağmur'un da არც Hayri'nin hiç აიალმა haberi არაფერი yok. იციან. არ მინდა რომ Bir იცოდნენ. süre daha öyle olmasını istiyorum lütfen. Tamam. კარგი. Bu senle შენი და ალფის საიდუმლოა. Yalnız bir şey არ ინერვიულო. Restorandan მაგრამ რაღაცის თქმა მინდა. რესტორანში უფრო ფრთხილად უნდა იყოთ. ყველა გითვალთვალებს, გთხოვ, ყურადღებით იყავი. კარგი? კარგი. კარგი. Organ nakli etik ორგანოების გადანერგვის ეთიკის კომისია. თურქეთში ტრანსპლანტაციის პირობები, ტრანსპლანტაციისა და ორგანოების შენახვის კანონები, კანონის მესამე პუნქტი, ორგანოების გაყიდვა ან მიღება პირადი მოგებისთვის ან ფულის სანაცვლოდ აკრძალულია. დონორები შეიძლება მხოლოდ მეოთხე თაობამდე ნათესავები იყვნენ. Etik kurul için dördüncü derece hasta yakınları donör olabilir. Anne, დედა, iyi misin? İyi misin? კარგად ხარ? Şey iyiyim biraz ფერი, ყველაფერი კარგადაა. gibi bir şey oldu. ტაკიკარდია. Yorgunum ondan ალბათ herhalde. დაღლილობისგან. Gidelim mi hastaneye? წავიდეთ კლინიკაში. Saçmalama რა სისულელეა ალფ. Gayet კარგად iyiyim ვარ. toparlarım şimdi. ახლავე გონს მოვალ. Ver. მომეცი. Al bakalım. აიღე. Bak şimdi kızacaksın bana ახლა ama. გამიბრაზდები, Az önce de მაგრამ აქ söyledim, ძალიან ცივა. burası çok soğuk. სითბო სჭირდება. Yani böyle bir sıcaklık istiyor. Anne. დედა. Ne anne? რა დედა? შეიძლება ბინა მხოლოდ ერთისთვისაა. ორი ვერ იცხოვრებს. Bana yetiyor. ჩემთვის საკმარისია. Ki sen de თავადაც gördün yani ხედავ, რომ restoranda. რესტორნის ზემოთაა. Benim için ეს მხოლოდ avantaj aslında. პლუსია. Bak Alp'cim. მისმინე ალპ, წარმატება, დიდება, სიმდიდრე. Bunlar ამ ყველაფერს აზრი არ აქვს, სანამ ვინმეს არ გაუზიარებ. მარტოსულობა ყველაფერს გართმევს. ახალგაზრდობაში მარტივად გეჩვენება. შემდეგ რა იქნება? მარტო რატომ ხარ შვილო? Anne restoran დედა, mutfak bir tarafta. ერთი მხრივ სამზარეულო და რესტორანი, მეორე მხრივ კომპანია. ისე რაც უამრავი საქმე მაქვს. Benim aşk için harcayamam. სიყვარულის დრო არ მაქვს. Bırak şimdi bunları. Bunların hepsi bahane. გაჩერდი, ყველაფერი გამართლებაა. ადამიანი შეიძლება ყველაფერს შეეწინააღმდეგოს, მაგრამ გულს არა. Gerçekten soruyorum. სერიოზულად Kimse yok mu გეკითხები. kalbinde? შენი გული დაკავებული არ არის? Yok. არა. Kalbimde ჩემი kimse გული yok. დაკავებული არაა ქალბატონო სეილან. კარგი? Şimdi kalbim. ახლა ყავადალია. იამურ, ასეთ სიცხეში ტაქსი გამოგეძახებინა. ღმერთო ჩემო, ჩვენი პრინცესა დაიღალა? ოდნავ. Olmuş olabilir. Tabii alıştın sen özel რა araçlara. თქმა უნდა, პირად ავტომობილებს მიეჩვიე. Bana bak sen უკაცრავად, Alp Bey'e de böyle nazlanıyor ბატონ musun? ალპთანაც ასაჭირვეულობ? Onun arabası çok kıymetli. ძალიან ძვირფასი მანქანა აქვს. Arabanın içinde მანქანაში ვაფლის ჭამის ნებასაც არ მოძლევს. Yapma ya. მართლა? ჰაიალ. Sen ბატონი ალფი შეგიყვარდა? სინამდვილეში კარგი ჩანს, İyi biri gibi. მაგრამ გამუდმებით ყვირის. ჩხუბობს, ბრაზობს. სინამდვილეში მე ცოდება, იცი? რატომ გეცოდება? Annesi დედამისი ავადაა. hastaymış. Ama მაგრამ გამოჯანმრთელდება. Benim დედაჩემი ცუდად რომ გამხდარიყო, Ben çok üzülürüm. ძალიან მეწყინებოდა. ჰაიალ, პატარა. ამაზე რატომ ფიქრობ? ასე არ უნდა იფიქრო. შენც და დედაც კარგად იქნებით. არ ინერვიულო. Hayalciğim, insanlar hastalanırlar. ჰაიალ, ხალხი ცუდად ხდება, მაგრამ შემდეგ გამოჯანმრთელდებიან. აი დედაჩემიც ავად გახდა. წამალს მივცემ და მაშინვე გამოკეთდება. კარგი საყვარელო. დედას ვუთხრათ, რომ წვნიანი მოამზადოს. ყველა წამალზე უკეთესია. Daha etkili. მართალი ხარ, ხო, ვუთხრათ. მაგრამ დედასთვის არ გვითქვამს. Tut bakayım. ხელი ჩამჭიდე? ალიო? ნევა, შეგიძლია რესტორანთან გამოხვიდე. არ ინერვიულო, სასწრაფო არაფერია. გამოდი, ჰაიალი ჩემთანაა. Gel anlatacağım. მოდი, მოგიყვები. კარგი ძვირფასო, კარგი. ნევა, აქ ვართ. ასე მალე რატომ მოხვედით, რამე მოხდა? არა ძვირფასო, საშიში არაფერია. დედა თავს ცუდად გრძნობს, უნდა წავიდე. არ მინდოდა ჰაიალი თან წამეყვანა, მაგრამ ცუდ სიტუაციაში გაგდებ, მაპატიე. რას ამბობ? და ეგ გამოჯანმრთელდეს, იმედია სერიოზული არაფერია. არა ძვირფასო, გაცივდა, მაგრამ ხომ იცი როგორი ჭირვეულია. აუცილებლად უნდა წავიდე, კარგი? რა თქმა უნდა. Görüşürüz aşkım. შეხვედრამდე ძვირფასო. Bizi merak etme. ჩვენზე არ იდარდო. შევხვდებით. რესტორანში ძალიან ბევრი ხალხია. ბატონ ალპთან ვერ წაგიყვან. იქ მარტო დარჩენა მაინც არ მიყვარს. კარგი, სამზარეულოში რომ წაგიყვანო, მაგრამ ძალიან ჩუმად დამელოდები. Beklerim. დაგელოდები, ანგელოზო, გპირდები. წავედით, წამოდი. Evlatlar, ბავშვებო, მისმინეთ. Şimdi ხვალ ilaçlama სამზარეულოს დაამუშავებენ. დახურული იქნება. ამიტომ ღამით გასვლამდე ყველაფერი დაუზარებლად დაფარეთ. გაითვალისწინეთ. Ona göre. Bir gün sonra yine beraberiz zaten. ძალიან კარგი შეფ. Vallahi nimet gibi oldu şefim. Bir of iyi geldi. ნამდვილად ყველაფერი კარგად იქნება. ნუ ლაყბობ, საქმეს მიხედე. Zevzeklik etme. შვილო, ხორცი შეწვი, კარგი? He, Ayvaz oğlum, კარგად sen de შეწვი. yak o eti. აივაზ, მიდი. Böyle güzel köm მიდი, gibi yap, დროზე tamam mı? შეწვი. He. Benim işim çok az kaldı. ძალიან ცოტა დარჩა. ძალიან გეძინება? ოდნავ, ჩემო ანგელოზო. მაგრამ საქმეებს მიხედე, კარგი? ჩემზე არ იდარდო. მე კარგად ვარ. Tamam. კარგი, ახლავე მოვალ. Yani hakikaten. მართლა ვფიქრობდი სამზარეულოში რა გვაკლდა. ბავშვი აღმოჩნდა. Çocukmuş ya vallahi bak. Hakikaten. მართლა. Bravo. ბრავო. ნევა. ნევა. Tamam. კარგი. Zor durumda მესმის რომ რთულ სიტუაციაში ხარ. Hayal kızımızı ჰაიალიც ყველას ძალიან გვიყვარს, მაგრამ Ama burada olması მაგრამ არასწორია რომ აქაა. Kadim şef haklısınız. შეფო ქადიმ მართალი ხარ. ზოგადად მეგობართან რჩება, მაგრამ საქმე გამოუჩნდა. სხვა არჩევანი არ მქონდა. არ მინდოდა რთულ სიტუაციაში ჩამეყენებინეთ. კარგი. Olur öyle. ხდება ხოლმე. Yani bak. მისმინე, თუ აქ წესრიგს ყურადღებას ვერ მიაქცევ, Bu mutfaktan bir ამ სამზარეულოდან ერთი ნორმალური თეფშიც არ გავა. ხომ ხვდები? მართალი ხართ. Tamam. კარგი, მიდი. საქმე დაასრულე. არ ვიცი, რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს. ბავშვი სამზარეულოში რას აკეთებს? Ne işi olur ya? მხოლოდ სამზარეულოში ღა გვაკლდა. იქაც შევიდა. მაგრამ რა თქმა უნდა, ბატონმა ალპმა ოთახიც გამოუყო. საერთოდ არ სცილდება. რაც უნდა მაშინვე აკეთებს. შემდეგ აზრები გიჩნდება. რა თქმა უნდა, ამ აზრებისკენ გიბიძგებს. მართალი არ ვარ? რა ხდება? სრულიად მართალი ვარ, ნამდვილად. ქალბატონო ნევა, სამზარეულოში ბავშვი რას აკეთებს? როგორც ჩანს, დაგავიწყდათ, რომ სამსახურში ხარ. ბატონო ალპ. ვერავისთან დავტოვე. ქალბატონო ნევა. თქვენი ცხოვრება საერთოდ არ გვაინტერესებს. არ დაგავიწყდეთ, რომ პროფესიონალური სამზარეულოა. ბატონო ალპ. არ გამაწყვეტინოთ. ვფიქრობთ, რადგან ოთახი გამოგიყავით ამ მშვენიერ ხალხზე, უკეთესი ხართ? მსგავსი არაფერია. მსგავსი ვერაფერი იქნება. ვერაფერი. მხოლოდ ნევას არ ვეუბნები, თქვენც. გასაგებია? თორემ ახლა შვილს, ბავშვებს ყველა მოიყვანს. თითქოს პარკში ვიყოთ. მშვენიერია. როგორც მოგინდებათ, ისე ვერ იმოქმედებთ. განსაკუთრებით აქ, სამზარეულოში. აქ ბავშვების ადგილი არაა. ღმერთმა ქნას. Bu mutfakta ღმერთმა ქნას. çocuklara da yer. ჩემი ბოლო გაფრთხილება იყოს. ამ სამზარეულოში İnşallah size bir შესანიშნავი სამუშაო მინდა. Bu mutfakta ყველაზე შესანიშნავი. Eksiksiz bir iş istiyorum. გაიგე? Anlaşıldı mı? გაიგე? გავიგე. გაიგე? გასაგებია ბატონო ალპ. მშვენიერია. ჰალსტუხი გაისწორე. ეს უკვე მეტის მეტია. ჩუმა ჩვილო. ჰაიალ. რაღაც გავიგე, საინტერესოა სიმართლეა? Sen tatlıyı çok seviyorsun. ამბობენ, რომ დესერტები ძალიან გიყვარს. İşte bu çok güzel haber. მშვენიერი სიახლეა. ახალი დესერტი მოვამზადე, მაგრამ ვინმემ უნდა გასინჯოს? Bence bu sen olabilirsin. ვფიქრობ, შეიძლება შენ იყო. მართლა? Evet. დიახ, Yalnız çok dikkatli მაგრამ ძალიან olman lazım. ყურადღებით უნდა გასინჯო, რადგან ჟიური იქნები და თუ დესერტი არ მოგეწონება, Beğenmezsen menüye მენიუში არ შევიტან. Anlaştık. მოვილაპარაკეთ. დიახ. O zaman gel sen de მაშინ tadımı წავიდეთ yapalım. და დესერტი გავსინჯოთ. ნევა. ნევა, შვილო, არ ინერვიულო. ალფი ასეთია, მოულოდნელად ინთება და ასევე სწრაფად ქრება. რადი, ცოტა მოისუნთქე. ფერჰად, ლაპარაკი არ მინდა, მინდა მარტო ვიყო, გთხოვ. ხედავ, ბატონი ალფი, რომელსაც ასე იცავ, რას წარმოადგენს, ამპარტავანი, თავის თავზე შეყვარებული. დახმარებას რატომ თხოვ, ნევა? თუ სახლი გჭირდება, მითხარი, მე მოვაგვარებ. Ferhat yapma lütfen. ფერჰად, გთხოვ, არ გინდა. თუ ღმერთი გცამს ნევა, ყველას წინაშე საყვედურს გაძლევს, ნუ თუ ამ რესტორანში ცხოვრებას იმსახურებ, თითქოს მდგმური ხარ. Nasıl müsaade ediyorsun? ასე ლაპარაკის უფლებას როგორ აძლევ? Kızım için yapıyorum. Kızım ამას შვილის გამო ვაკეთებ, ყველაფერს შვილის გამო, არ გესმის ფერჰად? Bu eve ihtiyacım ის სამსახური და სახლი ძალიან გვჭირდება, სხვების რჩევები უკვე მომბეზრდა. მზად ვარ შვილისთვის ყველაფერი გავაკეთო. Ne gerekiyorsa yaparım. Anladın mı beni? გაიგე? Ne gerekiyorsa. ყველაფერი რაც საჭიროა. შეიძლება დავილაპარაკოთ. თქვენი ნებართვით საქმეს უნდა დავუბრუნდე. İşimin başına dönmem lazım. ნარგეზ, ორგანოების ტრანსპლანტაცია ჩაწერე და რაღაც ეთიკის კომიტეტზე. ნახე რა არის? ქალბატონო სეილან, ბატონი ალფისთვის რომ გვეკითხა, მოგვიყვებოდა. ნერგიზ, არ ვიცი? რატომ მერევი? დაწერე, რასაც გეუბნები. ეთიკის კომიტეტი. რა ამოვიდა? მიდი წაიკითხე. ეთიკის ნორმებით დონორები შეიძლება მეოთხე თაობის ნათესავები იყვნენ. დაქორწინებული წყვილები. კომიტეტი უნდა დარწმუნდეს, რომ მათ შორის მატერიალური მოგება არ არის. წინააღმდეგ შემთხვევაში ორგანოების გაყიდვისთვის ორივე მხარეს 5-დან 9 წლამდე პატიმრობა ემუქრება. 5 yıldan 9 yıla kadar hapis cezasıyla cezalandırılır. Ne diyorsun რას sen? ამბობ? 5 yıldan 9 5-დან 9-მდე. სათვალე მომეცი. დაიჭირე. მომეცი. წინააღმდეგ შემთხვევაში ორგანოების გაყიდვისთვის ორივე მხარეს 5-დან 9 წლამდე პატიმრობა ემუქრება. 5 yıldan 9 yıla ხედავ kadar არა? hapis cezasıyla cezalandırılır. Görüyor musun bak. Bak başımıza geleni. ნევა. გისმენთ. სად მიდიხარ? შენი ყვირილი უკვე მოგვბეზრდა. იამორთან ვბრუნდებით. დღეს იამორთან დავრჩებით. ალბათ უკვე დაბრუნდა. მერე რამეს მოვიფიქრებ. და ოთახი რომელიც თქვენთვის მოვამზადეთ? გაგებისთვის მადლობა, მაგრამ არ გვინდა. Ama istemiyorum. მართალია იყავით. პირადი ცხოვრების სამსახურში არევა არ შეიძლება. ნევა, კარგი. კარგი, მართალი ხარ, მართალი ხარ. Bak çok haklısın. მაგრამ მაგრამ მოდით ამ მაგრამს მე ვიტყვი. მე დედა ვარ. გაიგეთ? დედა ვარ და ჩემი შვილი ყველაზე მნიშვნელოვანია. უნდა გაიგოთ, მაგრამ დღეს შევამჩნიე, რომ კარგი, სამზარეულოში ზედმეტად მოგაწექი, მაგრამ ყველა ჩვენზე ლაპარაკობს. ამას უნდა შევწინააღმდეგებოდი. ეს ყველაფერი ჩემს დასაცავად იყო. თუ თავს იცავდით. Kendinizi mi koruyordunuz? ხვდებით მაინც დღეს სამზარეულოში როგორ მდგომარეობაში ჩამაყენეთ? ჰაიალ, წავიდეთ შვილო. Özür dilerim. ბოდიშს გიხდი. ბოდიშს გიხდი, ნევა. შენც და შენ შვილსაც ბოდიშს გიხდით. გთხოვ, არ წახვიდეთ. გთხოვ. შენ როგორც მამა ჩემი დედას გამუდმებით უყვირი. დედას ვერ დაუყვირებ, როცა მოგაფიქრდება. დედა ყოველთვის ამბობს, რომ ხალხი ზრდილობიანი უნდა იყოს. მაგრამ შენ ძალიან უხეში ადამიანი ხარ. მაგრამ ჰაიალ, ბოდიში მოგიხადე, დედასაც ბოდიში მოუხადე. Annenden özür diledim. ხომ ასეა? Hem bak იცი, ben sana რას bir şey გეტყვი? söyleyeyim mi? პატიება კარგია. იცი? Peki. კარგი. თუ დესერტით გაგიმასპინძლდები, მაპატიებ? O zaman რა beni სიტყვი? affeder misin? Canım o ძვირფასო, რა დესერტი? ბავშვი ვარ? Çocuk muyum ben ya? Peki o და თუ ეს დესერტი Keşkül. ქეშქულია? კარგი. ახლა შემიძლია გაპატიო. მაგრამ დესერტი ახლა ვჭამე. Ama işte. როცა ადამიანს ტკბილი უყვარს, მნიშვნელობა არ აქვს. ფერჰად, შენ ხარ შვილო? Ne oldu başkasını mı სხვას ელოდებოდი ქალბატონო სულთან? Ne biçim რა სიტყვებია? ვის უნდა ველოდებოდე? საქმეებს ვაკეთებ. ერთხელ მაინც შემოდი სახეზე ღიმილით, შვილო. გვიანობამდე გელოდებოდი. Teyze beni de იქნებ მეც გამაგდო. O ne demek რა öyle? სიტყვებია? Ferhat, ფერჰად, sen niye რატომ მიბრაზდები? Bak bakayım. შემომხედე? Bak bakayım. შემომხედე. Bir şey yok teyze. არაფერია დეიდა, დაივიწყე. Yok yok. არა, არა. Var sende bir რაღაც şey. ხდება. Sen gelininden იცი მაინც შენი რძალი და შვილიშვილი რა მდგომარეობაში არიან? Onlar nereden ახლა ეს საიდან მოიტანე? nereden? საიდან მოვიტანე? Kız başının üstünde საწყალი ყველაფერს აკეთებს, რომ თავზე ჭერი ქონდეს. Kalktı bir de bugün დღეს ყველას წინაშე შერცხვა. Ya sen ne მათგან რა გინდოდა? Allah için თუ ღმერთი გსცამს მითხარი, რა გინდოდა? ერთ სახლში მშვენივრად ვიცხოვრებდით. Nesi fazla რა არ მოგწონდა? Ferhat. ფერჰად, Ya o kız ეს ბავშვი შენი შვილიშვილია, შვილიშვილი, დილიდან საღამომდე შენ შვილზე ლაპარაკობ. მისი სულის ნაწილია. იცი მაინც დღეს უფროსისგან რისი მოსმენა მოუწია, თანაც შვილის თვალწინ. Ya teyze Allah aşkına. თუ ღმერთი გწამს. Kusura bakmayın. უკაცრავად. Anca uyudu sizi ახლა de დაიძინა. Hayır canım, olur mu hiç? გალოდინეთ. Önemli değil. არა უშავს, არაფერია. არ მიკითხავს ყაჰვას თუ დალევ, მაგრამ შეიძლება. Ben yaptım. Beğenirsin თავად inşallah. გავაკეთე, იმედია მოგეწონება. Sağ olun. მადლობა. Şimdi სანამ ben bu yola ამ çıkmadan გზას önce დავადგებით,. Halletmemiz ვიფიქრე, რომ რაღაც უნდა გავაკეთოთ. İkimizin de ჩვენი უფლებების დასაცავად შეთანხმება მოვამზადე. შენც წაიკითხე. Sen de bir göz at istersen. მიდი, წაიკითხე. Hala bana güvenmiyor კიდევ არ მენდობით? Güven, hayır. არა, ნდობა საერთოდ არ უკავშირდება. უკეთესია ჯერ ყველაფერი განვიხილოთ, რომ შემდეგ ორივე მშვიდად ვიყოთ. Bir dakika, bir dakika. Burada bir sene boyunca evli kalınacağı მოიცადეთ. yazıyor. Biz ameliyattan sonra აქ წერია, რომ herkes kendi ქორწინებაში ერთი წელი ვიქნებით. მოვილაპარაკეთ, რომ ოპერაციის შემდეგ მაშინვე გავშორდებით. ეს რას ნიშნავს? ნევა, ადვოკატის ნათქვამი თავად მოისმინე, ეთიკის კომიტეტი ამ საკითხს ძალიან სერიოზულად უდგება. თუ ოპერაციის შემდეგ მაშინვე გავშორდებით, ცხადი იქნება, რომ შეთანხმება გვქონდა. ჩვენთვის ცუდი იქნება, ისედაც ჩემი რესტორნის თანამშრომელი ხარ. Peki etik kurul. რა მოხდება თუ ეთიკის კომიტეტი გაიგებს, რომ ცოლს თანამშრომლების წინაშე ეჩხუბეთ? ამ ქორწინებაზე რას იფიქრებენ? Nasıl? როგორ? Yani? Şöyle, ანუ yani etik kurul ეთიკის კომიტეტი გამოძიების გამო აუცილებლად ყველა თანამშრომელს დაელაპარაკება. თუ იტყვიან, რომ ჩემი შვილი აქ არ გსურდათ. Yani sonuçta dışarıdan bir aile gibi görünmüyoruz. ოჯახივით მაინც არ გამოვიყურებით. Sen çok fazla Amerikan როგორც ჩანს, ბევრ ამერიკულ სერიალს უყურებ და კითხვისთვის არავინ მოვა. ეთიკის კომიტეტის წინ დავჯდებით და მათი დარწმუნება საკმარისი იქნება. O işte bu meseleyi ამ სიტუაციებს ნუ ურევ. თანაც ძალიან ბედნიერი ვარ, რომ Ayrıca ben Hayal'in burada ჰაიალი აქაა, ძალიან. Çok mutluyum. ასე დაქორწინებულები მხოლოდ Şimdi ერთი yalnızca bir sene ერთი წელი ვიქნებით. Kabul ediyor თანახმა ხარ? Bakın Alp Bey. მისმინეთ ბატონო ალპ, გინდათ ყველაფერი სიმართლეს შეესაბამებოდეს, მაგრამ ჩემთვის ამ სიტუაციას ძალიან ართულებთ. ნევა, ეს სიტუაცია უკვე ბევრჯერ აგიხსენი. Sadece კიდევ აგიხსნი. ფიქტიური ქორწინება გვექნება. Ya bu ikimiz ჩვენი საიდუმლო იქნება მხოლოდ შენ და მე. Ve ben. Bu kadar. სულ ესაა. Emin misiniz Alp Bey? დარწმუნებული ხართ ბატონო Bu ალპ? yalnızca sizinle მხოლოდ benim ჩვენ aramızda. შორის იქნება? Bu karar ეს kimsenin canını გადაწყვეტილება yakmayacak mı? სხვისთვის მტკივნეული არ იქნება? Bakın, მისმინეთ. ben kızım için შვილის გამო მზად çok ვარ şey ბევრი göze aldım. გავრისკო. Yine olsa yine yaparım. ამაზე ისევ წავალ. Bir tek neyi yapamam მაგრამ biliyor ერთადერთი musunuz? რისი გაკეთებაც არ შემიძლია. İncitemem. ვერ ვატკენ. Ben bile isteye kimseye ვინმე zarar სპეციალურად veremem. ტკივილს ვერ მივაყენებ. Bir dakika, ერთი წუთით. kimi ვის kastediyorsun ესაუბრობ? sen? Şu anda ben მართლა ვერ gerçekten მივხვდი. anlamadım. ამიტომ გეკითხები. Sevdiğiniz. მშვენივრად ვიცი რას ნიშნავს, როცა საყვარელი ადამიანი გულს გტკენს. Ve hiçbir არ kadının მინდა böyle bir რომ şey ვინმემ ეს yaşamasını istemem. გადაიტანოს. Neva, ნევა. hayatımda biri თუ მეკითხები, ჩემ ცხოვრებაში ვინმე არის თუ არა? Tamam mı? არა, გასაგებია? არც ცხოვრებაში, არც გულში. Kimse yok. არავინაა. Bunun için harcayacak ამის დრო არ zamanım მაქვს. yok benim. Peki Alp Bey. კარგი ბატონო ალპ. Bütün sorunlar çözüldüğüne göre რადგან ყველა საკითხი მოგვარებულია, resmen evlenelim. ოფიციალურად ვქორწინდებით. არა? Hayda, tamam ya. კარგი, რა სახე Bir გაქვს? sene sonra yüzümü ერთ bile წელში hatırlamaz. ვეღარც გამიხსენებ. Hem sayılı თანაც gün çabuk ამბობენ, geçer რომ derler. დათვლილი დღეები სწრაფად გადის. Neyse. კარგი. Hazır yarın mutfakta რადგან ხვალ სამზარეულო დაკეტილია, ჰაიალი და შენ იმ ოთახში ჩადით და Burayı bir მოაწესრიგეთ. düzene koyun bari. Tamam. კარგი. Kahveden de მართლა, ayran ყავა არ დაგილევია. Burada inebiliriz. შეგიძლიათ აქ გააჩეროთ. ნევა, გაჩერდი, დაგეხმარები. საჭირო არ არის ფერჰად. იცი? კაშკაშა ვარსკვლავები ვიყიდეთ. მართლა? ბევრად ნადელია ვიდრე სხვა ვარსკვლავები. Peki nereden buldun? მერე სად იშოვეთ? Meleğin buldu. ჩემმა ანგელოზმა იპოვა. Neva biliyorum. ნევა, ვიცი ბრაზდები. Bırak en azından yardım. დაგეხმარები მაინც, ხო? İnsan ağzına geleni söyleyince yardım როცა edici ყველაფერს olmuyor. ამბობ, რაც მოგაფიქრდება, დახმარება არ არის ფერჰად. ვიცი, ბოდიშს გიხდი, შეცდომა დავუშვი, მაგრამ თქვენთვის მხოლოდ ბედნიერება მინდა. სულ ესაა. Ama Ferhat მაგრამ ძმაო ფერჰად, ასე არ შეიძლება. ჩვენით ვერ წავიღებთ. ძალიან ბევრი რაღაც ვიყიდეთ, არა ჩემო ანგელოზო?